მერიას ყავს ესეთი სამსახური, ეს არის ინფრასტრუქტურის განვითარების სამსახური, რომელსაც ევალება მონიტორინგი გაუწიოს შენობებს და თუ ისინი საჭიროებენ შეკეთებას, ან თუ წარმოადგენენ საფრთხეს ადამიანების ჯანმრთელობისთვის ან სიცოცხლისთვის, უზრუნველყონ მისი რეაბილიტაცია. აი ამ ფასადის შეკეთებას ან მოხსნას იმ კონკრეტული ელემენტის, ფასადის ელემენტის დეკორაციის, ხო, არ სჭირდებოდა არავითარი თანხმობა მოსახლეობის მხრიდან. შესაბამისად, მერიამ დაარღვია ეს ვალდებულება, რაც საკუთარი დებულებითაა გაწერილი და მივიღეთ სხვებნი. მერიას რო ემუშავა ისე, როგორც მან საკუთარ თავს დაუდგინა წესები, ხო? ამ ტრაგედიას ავირიდებდით და მე ეს არის უკვე მერამდენე შემთხვევა, ხო? როდესაც ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა ეწირება მერიის უპასუხისმგებლობას.